GPC Club da, Sheraton Metehi Palace, Sazapulo, Honizie Bebis, Sertian Debianda, Sastom Rosauzis teritoria Z, GPC Sada, Sheraton is loyal Rimokmara Blebi, Mishnoloni, Savamos Monazileni, Kahten, Honizie Bisponsor, Pranguli Cosmeticuri Brandi, Atiran Sigaltat, Darago GPC Shambuben, Els Companiam, GPC Club is Sahit loyal Rimokmara Blebis, Tertim Mishnoloni, Proiecti, Shestavaza, GPC Club, Esarisa. Este un zahali proiect, în omul să-și folosească gazlept, dar este tot spate cu masterclasses. Să cum ți-a interesat masterclasses, training apps, da, mi-i rot, camurceuli, mișunul ăla nici ce vei, da, informația. Spate cu sperus, arma de voli, profesionale biscai. Ca umăr. GPC Clubi da Sheraton Metehi Palace, საზაფხულო ღონისძიებისთვის გაერთიანდნენ. Sestum Rosauzis teritoriaze GPC-ისა და Sheraton-ის loyaluri მომხმარებლები მნიშვნელოვანი საღამოს მონაწილენი გახდნენ. ღონისძიების სპონსორი ფრანგული კოსმეტიკური ბრენდი Atiransi იყო. Storet brandis ახალი მზის ხაზის პრეზენტაცია შედგა ფართო აუდიტორიის წინაშე Less is More კამპანიის ფარგლებში. Როგორც GPC-ში ამბობენ, წელს კომპანიამ GPC კლუბის სახით ლოიალურ მომხმარებლებს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი შესთავაზა. Ჩატარდა რიგით მე-6-ე, ყველაზე მასშტაბური და გამორჩეული ღონისძიება GPC მომასპინძლა შერატონთან და ფრანგულ ბრენდ Atiransთან ერთად თავის მომხმარებლებს GPC კლუბის შეხვედრებზე და მასტერკლასებზე იმდენად მაღალი მოთხოვნა არის, რომ პროექტი კვლავ გრძელდება უფრო დიდი სახით და ჩვენს მომხმარებლებს ძალიან ბევრ სიახლეს და დიდ მასშტაბურ ღონისძიებას პირდებით. Ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ დღეს შევძელით ესეთი მასშტაბური და განსხვავებული ფორმატის ღონისძიების ორგანიზება. Დღეს, როგორც იცით, დღევანდელი საღამოს სპონსორი არის Atiransi. Ჩვენ გადავეცით მოსულ სტუმრებს საჩუქრები. Კომპანიამ ადგილზე მისულ სტუმრებს ნინი ნუცუბიძისა და გიორგი გიგაშვილის კონცერტი შესთავაზა. Ასევე იყო გათამაშება და საჩუქრები. Მოხარულები ვართ, რომ გვეძლევა საშუალება ვუმასპინძლოთ ამ ლამაზ საღამოს GPC-სთან ერთად. Ჩვენ სტუმრებს საშუალება ეძლევათ, რომ დააგემოვნონ ჩვენი კულინარიული შედევრები რესტორანი 10-დან, რომელიც იმყოფება სასტუმროს მეათე სართულზე. ჩვენთან მოსულ სტუმარს დღეს ელოდება მრავალი სიურპრიზი, მათ შორის საჩუქარი უამრავი. GPC კლუბი ეს არის ახალი პროექტი, რომელიც საშუალებას გაძლევთ დაესწროთ უამრავ საინტერესო მასტერკლას თუ ტრენინგს და მიიღოთ საინტერესო რჩევები, ასევე ინფორმაცია სხვადასხვა სფეროს წარმატებული პროფესიონალებისგან. GPC-ის კლუბის წევრი შეიძლება იყოს ნებისმიერი, ვინც ფლობს GPC-ის ბარათს და ერიცხება ქულები. Клубის მთავარი კონცეფცია და მიზანი არის, რომ მასტერკლასები იყოს პროდუქტიული, მონაწილეებს ახალი ცოდნა გაუზიაროს და მათ საჭირო უნარების გაუმჯობესებაში დაეხმაროს. Როგორც GPC-ში აცხადებენ, ბრენდი მუდმივად ზრუნავს, რომ მომხმარებლებს ახალი განსხვავებული სერვისები, კატეგორიები და პროექტები შესთავაზოს.